ეთერში აკურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები არის ერთგვარი რეფერენდუმი, სადაც ქართველმა ხალხმა საბოლოოდ უნდა გადაწყვიტოს, ირჩევს ომს თუ ირჩევს მშვიდობას. ნათქვამია ქართული ოცნების განცხადებაში, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. მართველი პარტია აცხადებს, რომ თუ საპარლამენტო უმრავლესობას მოიპოვებს, წარმატებით შესრულდება 4-წლიანი ამოცანა ქვეყანაში გამიმარჯვებს მშვიდობა, ტრადიციული ფასეულობები და სახელმწიფო სუვერენიტეტის იდეა. ტექსტში ჩამოთვლილია ის პუნქტები, რისთვისაც ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება სჭირდება. შორის არის პოლიტიკი და ნაციონალური მოძრაობის ჩამოშორება და ამ პოლიტიკური ძალის გასამართლება, ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის, კონსტიტუციური კანონპროექტის დამტკიცება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის აუცილებელი საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება. კიდევ ერთ პუნქტს, რომელიც განცხადებაშია ნახსენები და რომელზეც კონსულტაციები გრძელდება, ქართული ოცნება ჯერჯერობით ინტრიგად ტოვებს. უფრო დეტალურად რაზე კეთდება აქცენტი მართველი პარტიის ვრცელ განცხადებაში, ამას ლევა ჯავახიშვილი მოგიყვება. ლევა, ეთერში ხარ. მართველი პარტიის წერილი, რომელიც 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობას ეხება, საკმაოდ ვრცელია. ქართულმა ოცნებამ წერილობითი ფორმა აირჩია იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის დეტალურად განემარტათ მათი მთავარი გზავნილი, რომ არჩევნებზე ქართული ოცნების საკონსტიტუციო უმრავლესობით გამარჯვებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა არა პარტიისთვის, არამედ ქვეყნისთვის, მისი მშვიდობისა და განვითარებისთვის. რამდენიმე საკითხზე ამახვილებს ქართული ოცნება ყურადღებას, რომლის შესრულებასაც მათივე განცხადებით სჭირდება სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება. მათ შორის საინტერესოა მეოთხე საკითხი, რომელიც წერილში ერთგვარ ინტრიგად რჩება. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ განცხადების შინაარს, გეტყვით, რომ პირველ საკითხად მართველი პარტია გამოყოფს ეგრეთ წოდებული კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას. ამბობენ, რომ ეს საჭიროა იმისთვის, რომ პოლიტიკური სისტემა თვისებრივად გაჯანსაღდეს. გულისხმობენ 2008 წლის აგვისტოს მოვლენების გამოძიებას, რომელიც მათივე განცხადებით დღეს სხვა აქტუალობის არის. გარე ფაქტორების და გეოპოლიტიკური გამოწვევების გათვალისწინებით ქართულ ოცნებას მიაჩნია, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის არაკონსტიტუციურად გამოცხადება საჭიროა იმისთვის, რომ ქვეყანა გრძელვადიან პერსპექტივაში განვითარდეს და მისი მშვიდობა იყოს უზრუნველყოფილი. პირველ რიგში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება გვჭირდება პოლიტიკური სისტემის თვისებრივად გასაჯანსაღებლად. რისი მიღწევაც პოლიტიკიდან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ჩამოშორების გარეშე შეუძლებელია. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებისთანავე ჩვენ დავაინიცირებთ სამართლებრივ პროცესს, რომლის შედეგადაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ყველა მისი სატელიტი თუ მემკვიდრე პარტია არაკონსტიტუციურად გამოცხადდება. მიუხედავად იმისა, რომ დანაშაულებრივი რეჟიმის ხელისუფლებიდან ჩამოშორებიდან 12 წელი გავიდა, დღემდე მისი გასამართლება ვერ მოხერხდა, რასაც თავისი ობიექტური მიზეზები ჰქონდა. პირველ რიგში დამნაშავეების არაგასამართლებას აქტიურად ითხოვდნენ მათი უცხოელი მფარველები, რამაც რეჟიმის გასამართლებას გადამწყვეტი წინაღობა შეუქმნა. მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც შევძელით კონკრეტულ უმძიმეს დანაშაულებზე სამართლის აღსრულება რეჟიმის ათობით მაღალი, საშუალო თუ დაბალი რანგის წარმომადგენლის მიმართ, ყოფილი პრეზიდენტის, ყოფილი პრემიერ-მინისტრის, ყოფილი მინისტრებისა და სხვა უმაღლესი თანამდებობის პირების ჩათვლით. შესაბამისად, განაჩენებმა მთლიანობაში წლების მანძილზე შექმნა მყარი საფუძველი რეჟიმის გასასამართლებლად. ასევე შეგახსენებთ, რომ გასული წლების მანძილზე წარიმართებოდა პროცესი ჰააგასა და სტრასბურგში, რომლებიც ქართული ოცნების ძალის ხმევით საქართველოს და ქართული ჯარის გამარჯვებით დასრულდა. ჰააგისა და სტრასბურგის პროცესების ფონზე 2008 წლის დანაშაულში ჩაძიება მნიშვნელოვან რისკებთან იყო დაკავშირებული, რომლებიც ახლა სრულად არის მოხსნილი. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია 2008 წლის დანაშაულის მონანიების მაგივრად, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთხელ ექაჩებოდა და დღესაც ექაჩება საქართველოს ომისკენ. ამ ფონზე ამ დანაშაულებრივი ძალის გასამართლებამ დღეს სულ სხვა აქტუალობა შეიძინა. კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას ძლიერი გარემ ფარველები ახლაც ჰყავს. ეს არიან ის ძალები, რომლებიც გასული ორი წლის განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ყველა კამპანიის, მათ შორის მეორე ფრონტის კამპანიის ადგილობრივ თუ საერთაშორისო კოორდინაციას ახორციელებდნენ. ჩვენ ამ ძალებს უნდა დავანახოთ, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური სისტემიდან ჩამოშორება ქართველი ხალხის უდიდესი საკონსტიტუციო უმრავლესობის გადაწყვეტილება. ოქტომბრის არჩევნები უნდა იქცეს ერთგვარ ნიურნბერგის პოლიტიკურ განაჩენად ნაციონალური მოძრაობისთვის, რომელიც შესაბამის სამართლებრივ პროცესს მყარ ნიადაგს შეუქმნის.
Სწორედ გარე ფაქტორის გათვალისწინებით არის აუცილებელი ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება ნაციონალური მოძრაობის გასასამართლებლად. გამომდინარე უამრავი დანაშაულიდან, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ ქართული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ ჩაიდინა, მას ვერ მიუცემთ უფლებას გარე დავალებების შესრულება და სახელმწიფოსთვის მუდმივი ზიანის მიყენება განაგრძოს. დაუშვებელია ხელისუფლებაში დაბრუნების, თუნდაც თეორიული შესაძლებლობა დარჩეს 2008 წლის დანაშაულის ჩამდენ პოლიტიკურ ძალას, მით უმეტეს იმ გამოწვევების ფონზე, რომლებიც საქართველოს წინაშე რეგიონში მიმდინარე სამხედრო კონფლიქტების ფონზე დგას. იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში ოპოზიციის როლს გარედან მართული პოლიტიკოსების დანაშაულებრივი ჯგუფი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ასრულებს, სახელმწიფოს მუდმივად უწევს დანაღმულ ველზე სიარული, რის გამოც ქვეყნის დაკარგვის რისკი მუდმივად აქტუალური რჩება. ყველას გვახსოვს ხელისუფლების გადატრიალების მცდელობა, რომელიც ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე გამოტანილ საეჭვო განაჩენს მოჰყვა. მოსამართლემ, რომელიც უცხოელებისგან დღემდე საეჭვო პრივილეგიებით სარგებლობს, პროკურატურის მიერ წაყენებული ბრალი არ გაითვალისწინა და გაუგებარი განაჩენი გამოიტანა, რამაც საზოგადოების აღშფოთება გამოიწვია. თუმცა ოპოზიციამ და NGO-ებმა არა მოსამართლის, არამედ პროკურატურის პასუხისგებლობის საკითხი დააყენეს. მეტიც, პროტესტი რევოლუციურ პროცესებში გადაიზარდა. მაშინ საზოგადოებას გაუჭირდა იმის გააზრება, თუ ვის მიერ და რა მიზნით იყო შესაბამისი პროცესები დაგეგმილი და კოორდინირებული. საბედნიეროდ, ეს ყველაფერი არჩევნებამდე შედარებით დიდი ხნით ადრე და არა წინა საარჩევნო პერიოდში მოხდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი ტრაგიკულად შეიძლება დასრულებულიყო და ხელოვნურად წარმართულ სცენარს ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნება შეიძლებოდა მოჰყოლოდა. საზოგადოებას თვეები დასჭირდა იმის გასააზრებლად, რომ საქმეში ხელისუფლების არავითარი ბრალეულობა არ იყო. ეს მაგალითი იმ რისკების საუკეთესო ილუსტრაციაა, რომლებიც ხელოვნურად გაღვივებული პოლარიზაციის ფონზე მსგავსი სცენარის ამოქმედებასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოში სრულფასოვანი არჩევნები არ ჩატარებულა. ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემაში საზოგადოებას უნდა ჰქონდეს არჩევანი კარგსა და უკეთეს შორის. ქართულ სინამდვილეში კი ერთ მხარეს არის ქართული ოცნება, რომელიც სახელმწიფოს შენარჩუნებას ცდილობს და მეორე მხარეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მთლიანად გარედან იმართება და სახელმწიფოს გამუდმებული მტრობით არის დაკავებული. როდესაც ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა სამზე მეტი ვადით ინარჩუნებს ძალაუფლებას, ეს დემოკრატიულ პროცესს გარკვეულწილად ჩრდილს აყენებს. ჯანსაღ დემოკრატიულ სისტემაში გარკვეული პერიოდულობით ერთმანეთს ხელისუფლებაში ერთმანეთზე უკეთესი პოლიტიკური ძალები უნდა ანაცვლებდნენ, რაც დღევანდელ ვითარებაში შეუძლებელია. სრულფასოვანი არჩევნები საქართველოში მხოლოდ მას შემდეგ ჩატარდება, რაც პოლიტიკურ სისტემაში კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას ჯანსაღი ოპოზიციური ძალები ჩაანაცვლებენ. ჩვენი ვალია ქართული სახელმწიფოს წინაშე პოლიტიკური სისტემის არაჯანსაღი მდგომარეობა სამუდამოდ შევცვალოთ და ინსტიტუციონალიზებული პარტიული სისტემა ჩამოვაყალიბოთ, რაც სრულფასოვანი დემოკრატიული სისტემის ფუნქციონირების აუცილებელი პირობაა. არ შეიძლება ქვეყანა მუდმივად ცხოვრობდეს რევოლუციებისა და ქვეყნის არევის მცდელობის რეჟიმში და გულხელდაკრეფილი ველოდოთ იმ ნაღმის აფეთქებას, რომელსაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის საშუალებით გარედან ხელოვნურად თავს მოხვეული რადიკალიზმი და პოლარიზაცია ქვია. სწორედ ამიტომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის არაკონსტიტუციურად გამოცხადება არის აუცილებელი პირობა საქართველოში გრძელვადიანი მშვიდობის დამყარებისა და გამართული დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილების ჩამოყალიბებისთვის. მეორე საკითხი უკავშირდება ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელების რისკებს, რომელსაც ქართული ოცნება კონსტიტუციურ კანონპროექტს უპირისპირებს. საუბარია ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ, კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებზე, რომელსაც, როგორც ცნობილია, მხარს არ უჭერს ოპოზიცია. საქართველოს პარლამენტში უკვე ინიცირებულია კონსტიტუციური კანონპროექტი ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელება მსოფლიოში და საქართველოში თანდათანობით სულ უფრო საშის სახეს იძენს. პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიამ, რომელიც მკრეხელობის, ქრისტიანთა რელიგიური გრძნობების, შეურაცხყოფისა და LGBT პროპაგანდის ძალზე უხეშ აღმაშფოთებელ ელემენტებს შეიცავდა, კიდევ ერთხელ შეგვახსენა იმ საფრთხის მასშტაბი, რომელიც ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის
გავრცელებას უკავშირდება. ამ იდეოლოგიას არაფერი აქვს საერთო ადამიანის უფლებების დაცვასთან და მისი ერთადერთი მიზანი ღირებულებისგან, მორალისგან და ყოველგვარი იდენტობისგან ადამიანის სრული დაცლა. ადამიანმა დანამდვილებით ისიც კი არ უნდა იცოდეს კაცია თუ ქალი, ადამიანმა არ უნდა იცოდეს საკუთარი ფესვები, საკუთარი ქვეყნის ისტორია, მას არ უნდა ჰქონდეს ეროვნული, რელიგიური თუ პიროვნული იდენტობა. ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის ამოცანა ყველაზე დაბალი რანგის მონის გამოყვანაა, რომელიც მანიპულირებას იოლად დაექვემდებარება. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება ქართულ ოცნებას მისცემს ზემო აღნიშნული კონსტიტუციური კანონპროექტის მიღების შესაძლებლობას, რაც ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვას უმაღლეს კონსტიტუციურ ხარისხში განამტკიცებს. კონსტიტუციური კანონის მიღების შემდეგ ვერავინ ვეღარასოდეს მოგვახვევს თავს ერთნაირ სქესიანთა, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო პარტნიორობის, ერთსქესიანთა წყვილის მიერ ბავშვის აყვანის ან სქესის შეცვლის ოპერაციის დაკანონებას, ქალისა და მამაკაცის გარდა სხვა ეგრეთ წოდებული სქესის სამართლებრივად დადგენას. საგანმანათლებლო დაწესებულებებში თუ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის პროპაგანდას და სხვა მანკიერებებს, რომელმაც მრავალი ქვეყანა უკვე ძალზე მძიმე მდგომარეობამდე მიიყვანა. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზანი, რომელიც კონსტიტუციის ცვლილებას საჭიროებს, ეს არის მორიგი საკითხი, რომლის სისრულეში მოსაყვანადაც ქართული ოცნების განცხადებით მათ სჭირდებათ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება, რადგან მართველი პარტია დარწმუნებით ამბობს, რომ ოპოზიცია მისი ანტისახელმწიფოებრივი მიდგომების გათვალისწინებით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის აუცილებელ საკონსტიტუციო ცვლილებებს შეეწინააღმდეგებიან. ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. მშვიდობიანი გზით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემთხვევაში აუცილებელი გახდება საქართველოს კონსტიტუციის ცვლილება, რათა საქართველოს მმართველობის სისტემა და ტერიტორიული სახელმწიფოებრივი მოწყობა ახალ რეალობასთან მოვიდეს შესაბამისობაში. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს გარშემო მოვლენები ძალზე დინამიურად ვითარდება, ამგვარი მოცემულობისთვის ნებისმიერ დროს უნდა ვიყოთ მზად. ოპოზიციის ანტისახელმწიფო ტიპოებრივი მიდგომების გათვალისწინებით დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ ისინი ასეთ შემთხვევაში გარე დავალებას შეასრულებენ და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის აუცილებელ საკონსტიტუციო ცვლილებებს აუცილებლად წინააღუდგებიან. შესაბამისად, ქართულ ოცნებას ესაჭიროება საკონსტიტუციო უმრავლესობა, რათა საჭიროების შემთხვევაში აუცილებელი საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებას ვერავინ შეუქმნას დაბრკოლება. საინტერესოა წერილის მეოთხე პუნქტი, რომელიც რჩება ერთგვარ პოლიტიკურ ინტრიგად. ქართული ოცნება აწერს, რომ ამ საკითხის შესასრულებლად მათ ასევე სჭირდებათ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება. წერილში ვკითხულობთ, რომ ამ საკითხის კონსტიტუციით მოწესრიგებასაც, საქართველოს თვითმყოფადობისა და ეროვნული ფასეულობების დასაცავად უდიდესი მნიშვნელობა აქვს, თუმცა ამ საკითხზე კონსულტაციები კვლავაც გრძელდება და ქართული ოცნება წერს, რომ პოზიციას საზოგადოებას ამ თემასთან დაკავშირებით სავარაუდოდ თვის ბოლომდე გაუზიარებს. გარდა ამისა, განცხადებაში ნათქვამია ისიც, რომ რაც უფრო მეტხმას მიიღებს ქართული ოცნება არჩევნებზე, მით უფრო სწრაფად გადაიტვირთება ურთიერთობები, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, და მით უფრო სწრაფად მოხდება საერთაშორისო ასპარესზე ქართული სახელმწიფოს პოზიციების გამყარება. საქართველო ახლაც ომის უშუალო საფრთხის წინაშე დგას, რომლის თავიდან არიდება დღეს და ხვალ საქართველოს უპირველესი ამოცანა. საკმარისია მცირე გადაცდომა, ერთი ფეხის გადაბრუნება და ქვეყანა შეიძლება საერთოდ დავკარგოთ, რის შედეგადაც არა მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებებს, არამედ საერთოდ არაფერს ფასი აღარ ექნება. ახლა, როდესაც რეგიონში ომი უკანასკნელ თვეებს ითვლის, ქართულ საზოგადოებას მართებს მაქსიმალური მობილიზაცია, რათა დღემდე დიდი ძალისხმევით შენარჩუნებული მშვიდობა ხელიდან არ გაუშვათ და ქვეყანას ნგრევა და განადგურება თავიდან ავაცილოთ. ახლა მთავარია ამ რამდენიმე თვის განმავლობაში ქვეყანა როგორმე შევინარჩუნოთ და შემდეგ მის შეუფერხებელ განვითარებას ვეღარაფერი დაუდგება წინ. 2020 ან 2021 წელს სახლში დარჩენილ ან ოპოზიციის ამომრჩეველს რომ გაემარჯვა, დღეს საქართველო უკრაინაზე მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა და ქვეყანა აღარ გვექნებოდა. სამომავლოდ ამგვარი რისკი თეორიულ დონეზეც კი აღარ უნდა დავუშვათ, რაც უფრო დიდი იქნება ქართული ოცნების
საარჩევნო მხარდაჭერა მით უფრო მცირე იქნება საქართველოს არაკეთილ მოსურნეთა ცდუნება კიდევ ერთხელ სცადონ ქვეყნის არევა ხელისუფლებაში აგენტურის ანუ ადგილობრივი ომის პარტიის დაბრუნება და საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა რაც უფრო დიდი იქნება ქართული ოცნების საარჩევნო მხარდაჭერა მით უფრო მშვიდი იქნება ნოემბერი დეკემბერი და მომდევნო 4 წელიწადი რაც უფრო მეტი იქნება ქართული ოცნების მხარდაჭერა მით უფრო ნაკლები ბარიერი შეექმნება ქვეყნის საერთო წინსვლას და ეკონომიკურ განვითარებას შესაბამისად ჩვენი ქვეყნის ნომერ პირველი ამოცანა ამ არჩევნებზე მშვიდობის მაქსიმალურად განმტკიცება რისთვისაც თითოეული ამომრჩევლის ხმას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ამასთან მანდატების რამდენ პროცენტსაც მიიღებს ქართული ოცნება ზუსტად იმდენი პროცენტით განმტკიცდება და გამყარდება მშვიდობა ჩვენ ქვეყანაში გარდა ამისა რაც უფრო მეტ ხმას მიიღებს ქართული ოცნება მით უფრო სწრაფად და ეფექტიანად გადაიტვირთება საქართველოს ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან და მით უფრო მტკიცედ იქნება დაცული საქართველოს ეროვნული ინტერესები საერთაშორისო ასპარეზზე შესაბამისად საჭიროა ქუძზე კაცი იმისთვის რომ ქვეყნის დაკარგვის თეორიული რისკიც კი არ დაუშვათ და საქართველომ საერთაშორისო პოლიტიკაში თავისი პოზიციები მაქსიმალურად განიმტკიცოს ქართული ოცნებისთვის მიცემული თითოეული ხმა ნიშნავს მშვიდობის სტაბილურობისა და განვითარების უფრო მტკიცე გარანტიას საქართველოსთვის მოუწოდებთ ყველა ჩვენ თანამოქალაქეს რომლისთვისაც ძვირფასია საქართველოში მშვიდობა ქვეყნის სტაბილურობა და ტრადიციული ფასეულობები 26 ოქტომბერს გამოვიდეთ ქუძზე კაცი და შევქნათ მყარი ფუნდამენტი საქართველოს ეროვნული იდენტობის დასაცავად და ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის უზრუნველ საყოფად ვისთვისაც ძვირფასია ქვეყანა გადადეთ ყველაფერი და გამოდით არჩევნებზე გვერდზე გადადეთ ყველანაირი ვიწრო პოლიტიკური საკითხი რადგან ამ არჩევნებზე არა პოლიტიკის არამედ ქვეყნის გადარჩენის საკითხი წყდება ყველაფერი ჩვენ ხელშია საქართველოს ბედი ჩვენ ხელშია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ქვეყანა გადავარჩინოთ და მომავალ თაობას სამართავად თავისუფალი დამოუკიდებელი ერთიანი და ძლიერი საქართველო დავუტოვოთ შეჯამების სახით წერილში მართველი პარტია აცხადებს რომ ამ არჩევნებზე წდება ქვეყნის გადარჩენის საკითხი რომელიც ასე დგას ომით უმშვიდობა ქართულ ოცნებას ქართულ ოცნება აცხადებს ამ წერილის მიხედვით ასევე იმასაც რომ საზოგადოებას ამ არჩევნებზე მართებს მაქსიმალური მობილიზაცია იმისთვის რომ დიდი ძალისხმევით შენარჩუნებული მშვიდობა დაიცვას და ქვეყანას ნგრევა არიდოს თავიდან ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც რომ 26 ოქტომბერს ქუძზე კაცი უნდა მივიდეს არჩევნებზე ზე იმისთვის რომ ქვეყანა გრძელვადიან პერსპექტივაში მშვიდობიანად განვითარდეს. მადლობა ლელო ჯავახიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ქართლოსების განცხადებას და იმ თავარ გზავნილებს რომლებიც ტექსტშია მოყვანილი უკვე მოხვა შეფასებები ქართულ პოლიტიკურ სპექტში განცხადებებით ახლა ქეთი ზანთარაია შემოგვიერთება ქეთი გისმენთ. ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს განცხადება მხოლოდ ერთ კონკრეტულ ოპოზიციურ პარტიასთან დაკავშირებით გამოხატულ პოზიციად არ აღიქვეს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა ხელისუფლების ოპონენტები დღეს ზოგადად საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით რომ ეს პოზიცია არის თავდასხმა ყველა ოპოზიციურ პარტიაზე რა თქმა უნდა ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს განცხადების მთავარი ადრესატები იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და ჩვენ მოვისმინეთ პირველი პოზიციებიც მათი მხრიდან ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ რომ მათი ჩამუშორება პოლიტიკიდან არ არის მარტივი ვინაიდან ეს არ არის მხოლოდ და ეს არ უკავშირდება მხოლოდ ბიუროკრატიულ საკითხებს და მათ უკან დგას ამომრჩეველი და კონკრეტული იდეოლოგია განცხადებას როდესაც აკეთებენ მათ მთავარი ამბავი არის მით რომ პარტიები იგივე ნაციონალური მოძრაობა არ არის რაღაც საბუთები და წესდება და ესე ვთქვათ იუსტიციაში გატარებული და რეგისტრირებული დოკუმენტაცია. ეს არის იდეა, ეს არის ხალხი. ამ გამოძიებებს ნაციონალურ მოძრაობას გავაუქმებთ, რეგისტრაციიდან მოუხსნით, მარტო ჩვენ დავრჩებით ერთადერთ პოლიტიკურ ორგანიზაციად და პარტიად და აქ ჩრდილოეთ კორეას მოვაწყობთ. ეს ყველაფერი არის იმის გაგრძელება, რაც დაახლოებით 2-9 წინ, 2 თვის წინ, როდესაც ოფისს ხსნიდნენ, კობახიძემ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ 12 წელია ვართ ხელისუფლებაში და მინიმუმ კიდე ერთი 12 წელი უნდა უმართოთ ეს ქვეყანა. მათ უნდა ძალაუფლების შენარჩუნება. რა შეიძლება ოპოზიციის განადგურებას იოცნებონ ქართულ ოცნებაში? ეს არჩევნები არის იმის შესახებ, თუ როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება. ფაქტურად არჩევნების და დემოკრატიის გაუქმებით გვემუქრება კობახიძე კიდევ ერთხელ ვამბობ, იოცნებოს ქართული ხალხმა მათ განაჩენი გამოუტანა, გაუქმდება ქართული ოცნება, ვიძახი
პირობითად, რომ ისინი არ იქნებიან ხელისუფლებაში და საქართველოს გააგრძელებს განვითარებას და სვლას ევროპისკენ. პირდაპირ არის თავდასხმა, როგორც ჩვენს დასავლელ პარტნიორებზე, ასევე ზოგადად ოპოზიციაზე, რომელიც თურმე იმართება ვიღაცეების, რა თქმა უნდა, ამერიკისა და ევროკავშირის მიერ და რომ ეს ოპოზიცია არჩევნების შემდეგ უნდა განადგურდეს. თანაც ოპოზიციის გასანადგურებლად და შემდეგ მათი მიზნების მისაღწევად საკონსტიტუციო ცვლილებების გატარების სახით მათ ჭირდებათ თურმე საკონსტიტუციო უმრავლესობით გამარჯვება. ყველა დეტალი თუ რისთვის ჭირდება ქართულოსნება საკონსტიტუციო უმრავლესობით მოსვლა, ასევე შეიძლება დახასიათოს როგორც ქვეყნის ღალატად. ქართული ოცნების წარმომადგენლები კი საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ რას ფიქრობს ოპოზიცია, მათთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი არის და მთავარი არის ის, რომ 2024 წლის არჩევნები არის პრინციპული არჩევნები და ამომრჩეველმა მყარი პოზიცია უნდა დააფიქსიროს. კოლექტიური ნაცმოძრაობის განცხადება გავს ქუცკუდი ეწვისო გამონათქვამს. რა არის თავდასხმა, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა ვისროთ ჩვენ მშვიდობაზე, ჩვენ სქირსებაზე, კეთილდღეობაზე და ამით უნდა ვიაროთ ევროპისკენ, ეს არის ნაციონალური მოძრაობის თავდასხმა. თუ ამ ყველაფერს ჩვენი ქვეყნის ინტერესებზე ზრუნავს ნაციონალური მოძრაობა, მათზე თავდასხმა დაგიქონს, რა თქმა უნდა, ჯეროდეთ ეს როგორც არის. საზოგადოება ძალიან კარგად იცის, რა გულისხმობს, როდესაც ვამბობთ, რომ ეხლა 2024 წლის 26 ოქტომბერს იქნება პრინციპული არჩევანი და ეს იქნება ერთგვარი რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის. ერთი მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა უცხო გავლენის მქონე პირებთან ერთად, მათ პატრონებთან ერთად პირდაპირ მნიშვნელობით ცდილობდნენ, რომ ჩვენი ქვეყანა ომში ჩაეთრიათ და ეს მცდელობები არც დაეხლა არ დასრულებულა და მიმდინარე პერიოდში ისინი კვლავ აგრძელებენ, რომ ჩვენი ქვეყნის მშვიდობა საფრთხეს შეუქმნან. ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს ვრცელი განცხადება დღეს გამოქვეყნდა. მადლობა შეფასებებით, ქეთი ზამთარაიასაძე და კურიერის ეთერში. წოდება ინფორმაცია, რომ ხატი ადეკანოიძე ნაციონალურ მოძრაობაში ბრუნდება. სავარაუდოდ პარტია მას საზოგადოებას დღეს წარუდგენს. ინფორმაციას სოციალურ ქსელში უკვე ადასტურებენ თავად ნაციონალური მოძრაობის წევრები. გადაჯგუფებებს ოპოზიციურ სპექტრში სიმულაციურ სოციალების მმართველი გუნდი, სადაც ამბობენ, რომ ეს პროცესი ხელოვნურია და ისინი დაკვეთას ასრულებენ, რომლის მიზანსაც საზოგადოების შეცდომაში შეყვანა წარმოადგენს. შოთა ფალავანიშვილი მუშაობს თემაზე, ეს კურიერს უერთდება. შოთა, გისმენთ. არჩევნებამდე ორი თვეა დარჩენილი, თუმცა ოპოზიციურ ფლანგზე გადაჯგუფებები კვლავ გრძელდება. ბოლო ინფორმაციით, სავარაუდოდ ხატი ადეკანოიძე კვლავ ნაციონალურ მოძრაობას დაუბრუნდება და ამ პარტიის საარჩევნო სიაშიც ვიხილავ, თუმცა ამასთან დაკავშირებით თავად დეკანოიძეს კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებია, მიუხედავად ჩვენი სატელეფონო ზარებისა. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, საკმაოდ მწვავე იყო ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ანი წიგლიძე, რომელმაც დეკანოიძე მიზანმიმართულ ზიანებაში დაადანაშაულა ნაციონალური მოძრაობის და ამავდროულად მის დაბრუნებას ხელახლა პარტიაში მორალურად, ასე ვთქვათ, გაუმართლებელი უწოდა. რაც შეეხება სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, ხატია დეკანოიძის მთავარი საპარლამენტო პარტნიორი რომან გოცირიძე ჯერჯერობით დეტალებზე საუბრისგან თავს იკავებს დეკანოიძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, თუმცა საკუთარ თავთან დაკავშირებით ამბობს, რომ ჯერჯერობით სად იქნება საპარლამენტო არჩევნებისთვის გადაწყვეტილება არ მიუღია. რაც შეეხება ზოგად გადაჯგუფებებს, რომელთა დაკავშირებითაც ოცნება საკმაოდ კრიტიკული განცხადებები აქვს და კრიტიკული კომენტარები კეთება ამასთან მიმართებაში, ყველა პარტიაში ამბობენ, რომ საუბარი იმაზე, რომ თითქოს ყველაფერი არის იმისკენ, რათა ერთპარტიულად მოახერხოს ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში დაბრუნება, არის არასწორი. ორჩანს რო 4 ოპოზიციური ცენტრი ჩამოყალიბდა, უკეთეს იქნებოდა, რომ 3 ყოფილიყო. მაგრამ ალბათ ესეთი სახე მიიღო და უკვე თუ დავაკვირდებით იმ განცხადებსაც, უკვე აი ამ სამ თავარ შემკრებ ცენტრში გეკეთება, ნაკლები ალბათობა იმისა, რომ კიდე უფრო გამსხვილდეს, თუმცა მთელი პოლიტიკური სპექტრი უნდა გაერთიანდეს ამ 4 ოპოზიციურ ცენტრში. სწორედ ერთიანობა არის ის გასაღები, რომელიც გააღებს ევროპის დაკეტილ კარს. ამიტომ ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, უნდა გავერთიანდეთ
და ერთიანობა არის პასუხი ქართული ოცნების კონტექსტში. გვინდა განვითარება, ერთიანობა არის პასუხი. გვინდა ევროპა, ერთიანობა არის პასუხი. ნებისმიერი ადამიანის შემოერთება ჩვენს ერთიანობაში არის იმ მთავარი იდეის გამოხატულება, რომ ერთად უფრო ძლიერები ვართ. ნებისმიერი სახის ტაქტიკურ გადაჯგუფებას ოპოზიციურ ფლანგზე სიმულაციურს უწოდებს მართველი გუნდი ქართულ ოცნებაში. ამბობენ, რომ რეალურად პარტნიორების მხრიდან, რომელიც უცხოეთში საკმაოდ ბევრი ხავს მათი თქმით ნაციონალურ მოძრაობას, მოხდა დივერსიფიცირება იმ ძალის, რომელიც მათი თქმით რეალურად ხალხისთვის არის მიუღებელი და ახლა გარკვეულწილად, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ცდილობს ნაციონალური მოძრაობა ახალი განშტოებებით კვლავ დააბრუნდეს ხელისუფლებაში, შექმნას ერთგვარი სიმულაციური რეალობა და შემდგომ არჩევნების შემდეგ კვლავ ერთპიროვნულად მოახერხოს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების სრულება და აღიდგინოს ძალაუფლება. ასეთი კვაზი გაერთიანებების შერწყმები და გადაწყმები, რომელსაც კოლექტიურ ნაცმოძრაობაში ვხედავთ, ხოლო და მხოლოდ თვალთვალცობას ნიშნავს, ეს ადამიანები პირდაპირ მნიშვნელობით არც პოლიტიკური სინდისიდან ამოს არ გამოირჩევიან, არაერთი განცხადება გვახსოვს მათი მიერ, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ერთმანეთს აგინებდნენ და ხელითაც კი ეხებოდნენ ხოლმე, მაგრამ ეხლა მიიღეს თავიანთი პატრონებიდან დავალება, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოების მოტყუება სცადონ და ამ ყველაფერს უყურებთ პირდაპირ ეთერში. ყველაფერი ეს კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ საზოგადოებისთვის, არის ცდელობა იმისა, რომ როგორმე თავიანთი მხარდაჭერების რაოდენობა გაანაწილო მცირე პარტიებზე და მანდატების მოპოვება სათონ პარლამენტში, რაც კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ არ გამოუვათ და გასამართლებიან ისინი სამართლიანი სასამართლოს წინაშე. გამომდინარე იქიდან, რომ ქართული საზოგადოება ყოველთვის დაუჭერს იმ გუნდს, რომლის მთავარი ინტერესი არის ჩვენს ქვეყანაში მშვიდობის, ღირსების და კეთილდღეობის უზრუნველყოფა. საპარლამენტო არჩევნებამდე ორი თვეა დარჩენილი, თუმცა შეიძლება მაინც ითქვას, რომ ოპოზიციური კონფიგურაცია ჯერჯერობით ბოლომდე არ არის დაალაგებული. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ რასახითაც არ უნდა წარსდგეს ხელისუფლების ოპონენტები საპარლამენტო არჩევნებზე, მათი, ასე ვთქვათ, მთავარი იდეოლოგიური დასაყრდენი იქნება ნაციონალური მოძრაობა. მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის ეთერში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ბათუმში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად ამერიკის მოქალაქე დააკავა. უწყების ინფორმაციით, მას ადაჰოს შტატში შესაბამისი სამსახური არასრულწლოვნის მიმართ, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის ეძებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაკავების ოპერაცია გენერალურ პროკურატურასთან თანამშრომლობით და შტატების შესაბამის უწყებებთან პარტნიორობის საფუძველზე ჩაატარა. დაკავებული პირი არასრულწლოვანის მიმართ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენის ფაქტზე ამერიკის შეერთებული შტატების აიდაჰოს შტატის შესაბამისი სამსახურის მიერ იძებნება. ამერიკელი პარტნიორების მხრიდან საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში მოთხოვნილი ღონისძიებების შედეგად ამოღებული იქნა დაკავებული პირის კუთვნილი ნივთები, მათ შორის ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობები, პორტატული კომპიუტერები და სხვადასხვა სახის სპეციალური დანიშნულების ელექტროტექნიკა. დაკავებული პირის მიმართ განხორციელდება სამართლებრივი მოქმედებები ამერიკის შეერთებულ შტატებში შემდგომი ექსტრადირების და ამოღებული ნივთიერი მტკიცებულებების გადაცემის მიზნით. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოდანაშაულის ბრალდებით 19 პირი დააკავა, მათ შორის 6 ნარკორეალიზატორია. დაკავებულები არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. მათი სახლებიდან, ასევე მისითებული ლოკაციებიდან ამოღებულია დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, ფული, წებოვანი ლენტები და ელექტროსასწორები. განზრახკვლელობის მცდელობის ბრალდებით აჭარაში 31 წლის პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით, მან ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მუხა ესტატეში მოქალაქე ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრა და მიმალა. დაშავებული კლინიკაში გადაიყვანეს. სამართალდამცველებმა ამოიღეს სანადირო თოფი დანაშაული 10-დან 15 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. უკრაინა კურსკის ოლქში 92 დასახლებულ პუნქტს და 1250 კვადრატულ კილომეტრ ტერიტორიას აკონტროლებს. ზელენსკი ამბობს, რომ კიევი კონტროლირება ტერიტორიაზე ქვეყნის საჰაერო თავდაცვის უზრუნველსაყოფად ეგრეთ წოდებული ბუფერული ზონის შექმნას გეგმავს. უკრაინის ძალებმა კურსკის ოლქში მდინარე სემზე 3 ხიდიდან 2 ააფეთქეს, რის გამოც ოლქის ნაწილი რუსეთის ტერიტორიიდან იზოლირებულია.
у вызначенных районах Курской области. Курский солкис Гансаз Румана Кватебза Украины ли сам хедроеби тавда цит операция сагрзелебен дрес, че ни сам хедроеби им трис территории с атасора сурмудзат квадратул километр са отхмудзат хормет да сахлебул пункт са контролебен. Вагзелеб, че ни позиция бис камкареба, салиям нишмелования сам хедрот хоэ бис пондис шевсеба. Ахла че ин Гансаз утребит нишмелования идеологи ури гардата хис процесс кавдиват. Гулупхойло, иллюзорули концепция русетан уртиет то баши цител хазетан дагавширебит романиц зогерти чвени партнёребис миер омише пасабисас доминиребда ам дгэбши садгат суджас мисадгомебтан даимсхва ღაზაში ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებებში ისრაელის შტატების წინადადებას დათანხმდა. ამერიკული გეგმის მიხედვით კონფლიქტის ზონაში უნდა შეწყდეს ცეცხლი, მოქალაქეებისთვის შექმნას ჰუმანიტარული ზონა, ჰამასმა კი მძევლები უნდა გაათავისუფლოს. პარალელურად უნდა გაგრძელდეს დიალოგი. ამერიკის სახელმწიფო მდივანი და ისრაელის პრემიერი სამი საათის განმავლობაში დახურულ კარს მიღმა საუბრობდნენ. ბლინკენმა ჰამას მოლაპარაკებებში ჩართვისკენ მოუწოდა პასუხად ტერორისტულმა დაჯგუფებამ განცხადა, რომ ამ დიალოგის მიზანი ისრაელისთვის დროის მოგება და გენოციდის გახანგრძლივება. In a very constructive meeting with Premier Minister Netanyahu, ძალიან კონსტრუქციული შეხვედრისას დამიდასურა, რომ ისრაელმა მოლაპარაკებების წინადადება მიიღო, რომ ის შეთანხმების მიღწევას მხარს უჭერს. ახლა ჰამასმა იგივე უნდა გააკეთოს, შემდეგ მხარეებმა მომლაპარაკებლების, ეგვიპტის, შტატების და ყატარის ხელშეწყობით პროცესი უნდა დაასრულონ. ზუსტად უნდა შეასრულონ ის, რაც ვალდებულებით იქნება განსაზღვრული. ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ კაფიოდ განსაზღვროთ, როგორ აპირებენ მხარეები საკუთარი ვალდებულებების შესრულებას. ჩიკაგოში დემოკრატიული პარტიის ყრილობა გაიხსნა. კამალა ჰარის პრეზიდენტობის კანდიდატად ოფიციალურად წარადგენენ. ამ მრჩევლებს სიტყვით მიმართეს როგორც ბაიდენმა, ასევე ჰარისმა. პრეზიდენტობის კანდიდატმა მოქმედ პრეზიდენტს ქვეყნის სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. ბაიდენმა კი მის განვლილ გზაზე ისაუბრა მათ შორის მიღწევებსა და შეცდომებზე. მათ ესმით, რომ ამერიკა უნდა იყოს შესაძლებლობების ადგილი არა მხოლოდ რამდენიმე ჩვენგანისთვის, არამედ ყველა ჩვენთაგანისთვის. ამერიკაში პოლიტიკური ძალდობის ადგილი არ არის. არ შეიძლება მხოლოდ მაშინ თქვათ, რომ მიყვართ ეს ქვეყანა, როდესაც იმარჯვებთ. ჩემი ცხოვრების პატივი იყო მემსახურა პრეზიდენტად. მიყვარს ჩემი სამუშაო, მაგრამ უფრო მიყვარს ჩემი ქვეყანა, ამერიკა. მე შენ, რაც შემეძლო ყველაფერი მოგეცი. ვიქნები საუკეთესო მოხალისე ჰარისისა და უოტსის კამპანიისთვის. Джо, გმადლობთ თქვენი ისტორიული ლიდერობისთვის და გმადლობთ იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანას მთელი ცხოვრების განმავლობაში ემსახურებით. ჩვენ სამუდამოდ მადლობელი ვართ თქვენით. მოდით ვიბრძოლოთ იმ იდეალებისთვის, რომლებიც ჩვენთვის ძვირფასია და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ როდესაც ვიბრძვით, ჩვენ ვიმარჯვებთ. სენატორი კარდინი ოჯახურ ღირებულებათა და არაცულწოვანთა დაცვის შესახებ კანონპროექტს აკრიტიკებს. საქართველოს მართლმა პარტიამ კანონპროექტი წარადგინა, რომელიც მიზნად ისახავს LGBTQ+ უფლებების შეზღუდვას. ეს პაკეტი შეკრების თავისუფლების უფლებას დაარღოს. ამ შესახებ ამერიკის სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ბენ კარდინი სოციალურ ქსელში წერს. მსგავსი კანონის მიღება დემოკრატიისადმი საქართველოს მთავრობის ერთგულების მიმართ ნდობას კიდევ უფრო გამოუთხრეს ძირს, წერს კარდინი იქსე. ალკის მუნიციპალიტეტში სოფელ აშკალასა და გუმბათის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ეწყობა სანიაღვრე არხები და საფარი 4 კილომეტრზე. პროექტის დასრულების შემდეგ ახალი ინფრასტრუქტურით 2000 ადამიანზე მეტი ისარგებლებს. პროექტის ღირებულება 3 მილიონი ლარია. 2024 წელი ზოგადად უპრეცედენტო არის მუნიციპალიტეტების დაფინანსების კუთხით. აგულისხმო ფარამარტოვან პროექტებს, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს, არამედ უშუალოდ პროექტებს, რომელსაც ახორციელებს თვითონ მუნიციპალიტეტები სხვადასხვა ფონდებიდან, როგორც არის რეგ ფონდი, მთის განვითარების ფონდი, სოფლის ხალხდაჭერის პროგრამა. სოფლის მუნიციპალიტეტმა შეძლო და მოიზიდა ამ ფონდებიდან თანხები 7.300.000 არის, თუმცა ჯამური ღირებულება ამ პროექტების შეადგენს 8.900.000-ზე მეტს. ეს არის აღშკალა გუმბათის დამაკავშირებელი 4 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც დაახლოებით 3000 ბენეფიციარს მოემსახურება. აღნიშნული პროექტი მიმდინარე წელს დასრულდება პირველი ეტაპი, ასევე გარდამავალი პროექტია და მეორე ეტაპი 2 კილომეტრიანი მონაკვეთი დასრულდება მომავალი წლის პირველ კვარტალში. აღნიშნული სამუშაოების გარდა წალკის მუნიციპალიტეტში სხვადასხვა სოფლებში მიდის აქტიურად საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც გარკვეული ნაწილი მიმდინარე წელს, ხოლო დანარჩენი ეტაპი მომავალ წელს დასრულდება. ყველა სოფლის შიდა გზები იხრეშება,
ას მიმდინარეობს ასევე გარე განათების მოწყობილობები და გვაქვს კიდე სოფლის მხარდაჭერის პროგრამა. ჩვენ სოფელს აქამდე არ ქონია ესეთი გზა და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სოფლისთვის, განვითარებისთვის და ეს იყო სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ასეთი გზის არსებობა. ლანჩხუთში წყალმომარაგების სისტემა შენდება. სამუშაოები დაათვალიერეს სახელმწიფო რწმუნებულმა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორმა. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 35 მილიონი ლარით ფინანსდება. ქალაქ ლანჩხუთში წყალმომარაგების პროექტი დაიწყეთ. პროექტის ღირებულება არის 35 მილიონი ლარი. პროექტის დასრულებას გეგმავთ 2025 წლის ბოლოს, შევცვლით ინფრასტრუქტურას, განახდება და რეაბილიტაცია ჩაუტარდება უკვე ამორტიზირებულ ქსელს, ასევე მოვაწყობთ ახალ სატუმსადგურებს, ასევე აღაშენებთ რეზერვუარებს, ჭაბურღილებს. პროექტის დასრულების შემდგომ უკვე 9200 ბენეფიციარი ისარგებლებს 24-საათიანი წყალმომარაგებით. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში მიმდინარეობს წყალმომარაგების ქსელის რეაბილიტაცია. ჯამში ეს არის 11 სოფელი. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ჩვენთან თანამშრომლობით აქტიურად გააგრძელებს მუშაობას, რათა საბოლოოდ და სამომავლოდ უფრო მეტი სოფელი იყოს დაკმაყოფილებული წყალმომარაგები. 50 წელია ამ სოფელში სრულ წყალის გაჭირება ყოველთვის ჰქონდა და ეხლა ძალიან კმაყოფილი ვართ. რუსთავში მოქანდაკეთა საერთაშორისო სიმპოზიუმის ფარგლებში შექმნილი სკულპტურების განთავსება დაიწყო. 14 ქანდაკებიდან ერთ-ერთი ძველი და ახალი რუსთავის დამაკავშირებელ ხიდზე დადგეს. მისი ავტორი ბულგარელი ხელოვანია. ძალს ჩვენმა გუნდმა აღვადგინეთ რუსთავის ერთ-ერთი ძალიან ლამაზი და კარგი ტრადიცია მოქანდაკეთა სიმპოზიუმის სახით. განახლებულ და რეაბილიტირებულ ხიდზე, რომელიც ძველ და ახალ რუსთავს აკავშირებს, განათავსეთ პირველი სკულპტურა, რომელიც არის უცხოელი მოქანდაკის. ფიქრობთ, რომ ძალიან შეესაბამება ამ ადგილს, არის ძველი და ახლის გაერთიანება და ჩვენ ყოველთვის ხას ვუსვამთ და ვამბობთ, რომ ისტორია არის ის, რაზეც უნდა დავაშენოთ ჩვენი მომავალი და ახალი ქალაქის განვითარება. სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილმა მოქანდაკეებმა თავიანთი ხელოვნების ნიმუშები და შედევრები შექმნეს რუსთავში, რომელიც სხვადასხვა ადგილას განთავსდება. ერთ-ერთი არის ეს ძველისა და ახალი რუსთავის დამაკავშირებელი, ჩვენთვის ყველასათვის საყვარელ ხეივანზე განთავსდება. ეს სინთეზია ერთგვარი ძველისა და ახლის და სიმბოლურიც არის, რომ სწორედ რუსთავის ძველი და ახალი ნაწილების დამაკავშირებელ გზაგასაყარზე განთავსდება. 19 აგვისტოს ავჭალის სარაგბო ბაზაზე მსოფლიო რაგბის არომადგენლებმა ახალი თამაშის T1-ის შესახებ ტრენინგი ჩაატარეს. T1 არის უკონტაქტო რაგბი, რომელიც სასკოლო ასაკიდან რაგბის პოპულარიზაციისთვის არის შექმნილი. ტრენინგის შემდეგ ეროვნული ნაკრების ყოფილი მორაგბეების და შვიდ ქალას მონაწილეობით საჩვენებელი თამაში გაიმართა. მსოფლიო რაგბიდან ჩამოვიდნენ წარმომადგენლები, ახთენენ T1 ასეთი რაგბთან მიმსგავსებული თამაშია, სხვათაშორის ძალიან სახალისო. ხაზი უნდა გაუშვათ იმას, რომ ეს არ არის კონტაქტური რაგბი და გოგოებს და ბიჭებს ერთად შეუძლიათ თამაში. მსოფლიო რაგბი ცდილობს, რომ მთელ მსოფლიოში ამ თამაში T1-ის თამაშის პოპულარიზაცია მოახდინოს. ძალიან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ნებისმიერ გულშემატკივარს, ვისაც ვთქვათ, რაგბის თვითონ თამაში არ შეუძლიათ, კონკრეტული მზადება არ შეუძლია გაიაროს, შეუძლია აი ეს თამაში ითამაშოს. ჩვენი ვიზიტის მიზანია საქართველოს რაგბის კავშირთან განვითარებაზე საუბარი. ეს ჩვენთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი დროა თამაშის გლობალურად განვითარებისთვის, რადგან ჩვენ გვსურს, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ითამაშოს ეს თამაში. სოფლიო რაგბის მიერ შემუშავებული ახალი ინიციატივა შეავერთეთ, რომელიც მდგომარეობს რაგბი, უკონტაქტო რაგბი, სადაც ნებისმიერი ასაკის, ნებისმიერი სქესის ადამიანებს ერთად შეუძლიათ თამაში. ანუ უკონტაქტო რაგბი არის, ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ გვეცა და ტესტ მატჩივით მოვაწყოთ, გასართობი გავერთიანდით ვეტერანი მორაგბეები და ჩვენ მოქმედი ქალთა ნაკრები. დღის სხვა სიახლეებს გაცემთ ჩვენ ვებგვერდზე. რუსთავი 2.g, კურიერი გემშნობებად სამომდევნო დროებით.